მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას არტემი, მე მისი წამყვანი ანი გემოზაშვილი ვარ და დღეს ვიმყოფებით სტუმრად მხატვართან, ბატონ დავით ალექსიძესთან. მოგესალმებით, ბატონ დავით. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დაგუთმეთ დრო და მადლობა, რომ მიგვიღეთ სტუმრად. მომაქციეთ ყურადღება და გამიხსენეთ მას. ბატონ დავით, მე პირველი შეკითხვა რაც მექნება და რაც ძალიან მაინტერესებს, თქვენ საქართველოსთვის საკმაოდ ძიმე პერიოდში დაიწყეთ მოღვაწეობდით, როდესაც საფუძველთან გრევა, ომი, უმედობა სუფევდა. აი როგორ მოახერხეთ თქვენ თავის დამკვიდრება ამ პერიოდში სახელოვნებო სივრცეში? აი როგორ გითხრათ, ეს ძალიან კარგი არის, რომ აი იმ პერიოდს ვიღაცამ ასე ვთქვათ მიაქცია ყურადღება, იმიტომ რომ თითქოს და რაღაც ისე ჩთაბეშტილება იქნებოდა, რომ ეს 90-იან წლები იგულისხმება ალბათ, ხო? აი 90-იან წლები საერთოდ თითქოს და ამოვარდნილი არის, ასე ვთქვათ, ქართული ხელოვნების ისტორიიდან. ეხლა საქმე ის გახლავთ, რომ ნუ მართლა ძალიან ძიმე პერიოდი იყო ეკონომიკურად რასაკვირველია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად ამ ეკონომიკური სირთულეებისა ძალიან დიდი ასე ვთქვათ მუხტი იყო აი ასეთი აქტიობის, იცით, სახელოვნებო აქტიობის. ეხლა ეს ინერციით მე მიმაჩნია, რომ რაღაცნაირად ეს ინერციით მოდიოდა, იმიტომ რომ სადღაც პერესტროიკა რო დაიწყო საბჭოთა კავშირში, აი სადღაც 85 წლიდან, ნუ მანამდეც ბუნებრივია, მაგრამ ეს უკვე რაღაცნაირად ესე ლოგიკურად მომდინარეობდა, ისეთი ინერცია ქონდა აღებული სამხატვრო და სახელოვნებო ცხოვრება საქართველოში, რომ საკმაოდ დიდხანს გასტანა. ეხლა მინდა გითხრათ, რომ აი ეს მხატვრული აქტივობა 80-იან წლების ბოლოს, აი თქვენ არ ვიცი ხა მოესწარით არ მოესწარით, მაგრამ ნუ ძალიან ინტენსიური იყო. იხსნებოდა გალერეები, უამრავი გამოფენები, ყველა მხატვრის სახელოსნო, ვისაც გააჩნდა ეს სახელოსნო, იყო ერთგვარი რაღაცა კულტურის ცენტრი პატარა, იმიტომ რომ მაშინ უკვე უცხოელებსაც დარჩთეს ნება, რომ ჩვეულებრივ ასე ვთქვათ ადამიანებთან ესე კონტაქტად და ნუ აი რაღაცნაირ ინტერესი იყო მაშინ, დასავლეთის ძალიან დიდი ინტერესი იყო აი საბჭოთა მხატვრობისადმი, აი პერესტროიკის მხატვრობას რო ეძახიან, ეს განსაკუთრებით ასე ვთქვათ საინტერესო იყო და საბჭოთა აი სოციალიზმზე ხო თქო უზარმაზარი ფული გაკეთდა და მთელი დასავლეთი აი ძიებაში იყო და ეს ინტენსიური ცხოვრება რაღაცნაირად აი 90-იან წლებში რაღაცნაირად აი ესე მოდიოდა. ეხლა მინდა გითხრათ, რომ ტელევიზიაც მუშაობდა რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ ძალისხმევით. იყო რადიო, იყო რაღაცა პრესა. ეხლა რომ დაათვალიეროთ, მე მაქვს შენახული რაღაცა ეს ძველი გაზეთები. მართალია უხარისხო იყო, მაგრამ თვითონ ეს ჟურნალისტებიც ცდილობდნენ რაღაცნაირად ამ გამოფენებზე მოსულიყვნენ და მინდა გითხრათ, რომ მე მგონი თბილისში და ნუ ალბათ ახლა მთელი საქართველოს მასშტაბითაც ყველაზე მნიშვნელოვანი რაც კი შეიძლებოდა ესეთი ივენთი მომხდარიყო, ეს იყო გამოფენა. მარტო იმიტომ კი არა, რომ დაუშვათ გართულებული იყო ახლა კინო ნაკლებად მუშაობდა, თეატრი ნაკლებად მუშაობდა, აი ადამიანების შეხვედრის ადგილიც გახდა ერთგვარი, იმიტომ რომ ქალაქი, რომელსაც აი რაღაცა ორი დღის წინ ესეთ ბოლიას დიოდა და ქალაქში ასე ვთქვათ აი სამხედრო გადატრიალება მოხდა და რაღაცა ნუ აი რა დავარქვა ხა არ ვიცი, ალბათ ორი დაპირისპირებული ძალა ებრძოდა ერთმანეთს და ხშირი იყო სროლები, ნუ რა ვიცი, ტრანსპორტი არ იყო, ასე შიმშილიც შეიძლება ხმამაღალი ნათქვამი არ იქნება, რომ საკმაოდ ისეთი მშიერი პერიოდი იყო. იმიტომ რომ ადამიანები ელემენტარულად საჭმელს ვერ ამზადებდნენ, იმიტომ რომ არ იყო გაზი, არ იყო შუქი და ის დაუშვათ რაღაცა გამონაკლისი ფორმით ეს გამოფენები, რომლებიც იმართებოდა, აი ესეც კი ხალხისთვის და აი ხელოვნების მოყვარულებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და აი ყველა ხალისით მოდიოდა და აი ამან ალბათ აი ამ რაღაცა რა დავარქვა ამას ხალხის ინტენსიურმა მოთხოვნამ ხელოვნებისადმი, ალბათ ჩვენ აი რამოდენიმე ადამიანი რაღაცნაირად შეიძლება გამოგვარჩია და რაღაცნაირად ამან მერე მისცა ბიძგი იმას, რომ ჩვენი მხატვრობით დაინტერესდნენ ვიღაც ვიღაცეები და ну, რაღაცა გარკვეული ხა ხმამაღალი ნათქვამი არ იყო, სადაც გარკვეული პოპულარობა მოიპოვეთ, მე მგონი და თქვენ აი მისტიკა ახსენეთ წევან და თქვენს ნამუშევრებში საკმაოდ ესეთი მისტიური ნამუშევრები არის, ასე ფილოსოფიური და იმ დროიდან მოყვება თუ როგორ არის, ეს როგორ არის, იცით,
ახლა მე როდესაც პირველად დავიწყე ჩემი ასე ვთქვათ საკუთარი თავის ძიება, არ მეყავს ახლა ესეთი ტერმინები, მაგრამ ნუ ფაქტია რომ ყველა მხატვარი რაღაცნაირად ცდილობს რომ თავისი გზა მოძებნოს ხო მხატვრობაში. პირველი ასე ვთქვათ ინტერესები მე მაინც რაღაც აღმოსავლეთისკენ მომიწია. ძალიან მომეწონა ჩვენ პრაქტიკებზე ვიყავით მუზეუმში და იქ ნუ პირველად არა, მაგრამ აი ესე ინტენსიური შეხება აღმოსავლურ მხატვრობასთან მოხდა მაშინ. და აი იცით როგორი რაღაცა იყო, ახლა ჩემთვის ის ყველაფერი რაც დაუშვათ, აი 80-იანი წლების ბოლოს, სანამ აი ეს პერესტროიკა მიდიოდა და რაღაც ყველაფერი ეს ჩვენ ვნახეთ. ხო? და აი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მომეძებნა რაღაცა აი იმ პერიოდის, აი ესე ვთქვათ, ჩემ აზრებს გეუბნებით. მომეძებნა რაღაც აუთენტური, რომელიც იქნებოდა დამახასიათებელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ დიდი უმრავლესობა ახლა რაც კი რამ ტენდენცია იყო საქართველოსში, ხო? ძირითადად იყო აი ამ დასავლური ხელოვნების, ნუ არ მინდა სიტყვა ვიხმარო პროფანაცია, მაგრამ ნუ აი რაღაცნაირად არსებული უკვე არსებული ფაქტების და არსებული მიმდინარეობების ნუ ჩვენებური, ასე ვთქვათ, ინტერპრეტაცია, ხო, ესეთი რაღაც აღმოსავლური ინტერპრეტაცია, ესე საინტერესო რაღაცები კეთდებოდა მაშინ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ნუ გასაგებია, ხო? რაცა ახალი იყო, ყველას უნდოდა რომ ამ ასე ვთქვათ მიმდინარეობებში ეცადა თავისი ასე ვთქვათ უნარები და კარგი რაღაცები კეთდებოდა, მაგრამ აი მე მაშინ აი ჩვენამდე ეს გააკეთეს. დაუშვათ დასავლურიც უკვე ასე ვთქვათ ნახეთ და ამოწურეთ და ჩვენ დავიწყეთ ძიება უფრო აი რაღაც ჩვენეულის, აი პირადად ჩემთვის ეს იყო საინტერესო. აი როგორ შეიძლება და ყოფილიყო დაუშვა განვითარებულიყო ქართული მხატვრის საზროვნება იმ შემთხვევაში თუ არ იქნებოდა აი ეს გადაფარვები, კულტურული გადაფარვები, იმიტომ რომ აი ხა წარმოიდგინეთ საქართველოს ხელოვნების ისტორია რო განიხილოს ადამიანმა ესეთი ცოტა ესე მასშტაბურად რო შევხედოთ, ხო, ყოველთვის იყო სადღაც აი იმ წლებიდან, ყოველ შემთხვევაში იმ საუკუნეებიდან, რომელიც ჩვენ ხა გვახსოვს და რაღაცა წყაროები არსებობს და მიგვიწვდება ხელი ამ ნიმუშებზე, იქიდან მოყოლებული ყოველთვის იყო რაღაც გავლენა. ჯერ იყო და ნუ აი ეს ირანულ-სპარსული გავლენა იყო, ხო? მერე შემდგომში რაღაც აი მუსულმანური ქვეყნები გაძლიერდა ჩვენს გარშემო და ნუ აი ეს მუსულმანური გავლენა საკმაოდ ინტენსიურად შეინიშნებოდა. მერე იყო უკვე რუსული გავლენა რაღაცა პერიოდი ძალიან დიდი ასე ვთქვათ დოზით. მერე უკვე გაჩნდა ეს დასავლური ამერიკული გავლენა, ევროპული გავლენა. და აი წარმოიდგინეთ, ახლა მაშინ მე ვფიქრობდი, აი როგორ შეიძლება და განვითარებულიყო. ახლა ამის ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს ჩვენ ფიროსმანი. აი წარმოიდგინეთ, ფიროსმანი მაშინ ჩემთვის არა, აი კავკასიაში რაღაც აი ატომური ბომბის აფეთქებას გავს აი მხატვრობაში, იმიტომ რომ ფიროსმანის ხელოვნება აი აბსოლუტურად არ ექვემდებარება არც ერთ აი ამ გადაფარვის, ასე ვთქვათ, სქემას. რომ არც აღმოსავლურია, ანტირიქით რაციონალურია, როგორც ევროპული ხელოვნება, რაღაც ერთგვარად დეკორატიულია, როგორც აღმოსავლური ხელოვნება. აი ყველაფერი არის გაერთიანებული და ამავდროულად ის არის ძალიან აუთენტური და ძალიან დამოუკიდებელი. ახლა აი ასეთი რაღაცა ცნობიერების, ასე ვთქვათ, მიღწევა მინდოდა და რაღაცები კი გავაკეთე ახლა მაშინდელი ნამუშევრები, მაგრამ მე რატომღაც აი ძალიან გამიტაცა ამ ასე ვთქვათ აღმოსავლურმა, რა ქვია, თემატიკასაც ვერ დავარტყა, ნუ თქვენი პედაგოგი იყო ნიკოლოზ იგნატოვი. აი ეს პერიოდიც რო გაიხსენოთ, იმიტომ საინტერესო არის, როგორი იყო მაშინდელი სწავლების პერიოდი. ნუ მე უფლება არ მაქვს რომ არ გავხსენო გიორგი ჯაში. გიორგი ჯაში იყო ჩემი პირველი პედაგოგი, ესეთი გადასაღები ადამიანი, რა ვიცი, რა გითხრა, ძველი ფუტურისტი ისედაც, აი ძალიან კოლორიტული პიროვნება იყო. რაც კი ასე ვთქვათ, ну აი მადლობის მეტი, ну აი ამ ადამიანის მიმართ არაფერი არ მეთქვეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე გვასწავლა, ახლა არა მარტო მე, ну სხვებსაც. და მე უკვე როგორ იყო, იცით, მაშინ კოკა იგნატოვი, ან კოკას ვეძახდით ყველანი, ახლა ნიკოლოზე რაღაც ნაკლებად მოიხსენიებდი. გახსნა ჯგუფი, მე ძალიან მინდოდა თეატრის მხატვრობისკენ წავსულიყავი, მაგრამ მაშინ გოგი იყო მესხიშვილი თეატრზე. და რაღაცნაირად აღარ მახსოვს გოგი წავიდა თუ მქონი გოგი წავიდა აკადემიიდან მაშინ და მე ნუ გადავწყვიტე ალბათ უფრო
კოკასთან წავალ მეთქი, იმიტომ რომ გულახდილად რო გითხრათ, არ მინდოდა კომპოზიცია გამეკეთებინა დაზგური. იმიტომ რომ, ნუ დაზგური კომპოზიცია რო გამეკეთებინა, აუცილებლად მომიწევდა რაღაცა სოციალისტური რაღაცა თემატიკა ყოფილიყო იქ. ნუ რაღაც მაინც მეტნაკლები, ასე ვთქვათ, ინტენსიობით და კოკასთან უფრო მეტნაკლები ესე დეკორატიულობისკენ შეიძლებოდა წასვლა და გავაკეთე ქართული ხალხური ზღაპრები. ჩემი სადიპლომო ნამუშევარი იყო ქართული ხალხური ზღაპრები. და აი აქ უფრო შევძელი გამომეხატა ის მთელი რა ასე ვთქვათ ინტერესები, ჩემი ხალხური ინტერესები, რაც მაშინ მქონდა და ეს უბრალოდ მაგ პერიოდშივე დაიწყე აი ესეთი აი მაგ აი დიპლომს რო ვაკეთებდი, საღოთ 90 წელი იყო თუ 91 ზუსტად არ მახსოვს. აი მაშინ დაიწყე ეს ჩემი ძიებები, რომელიც მერე გამოიხატა აი რაღაცა ფაქტურიანი გრაფიკებით რო ვაკეთებდი, რაღაცა საჩვილება გახსოვთ, ნუ ნახავთ მერე ალბათ. მაშინდელი აი ეს იყო და კოკას მეთოდი სხვათა შორის ეხო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ბატონი კოკას მიმართ ყოველთვის ქონდა რაღაც ესეთი გარკვეული მადლიერების გრძნობა, იმიტომ რომ იმ პერიოდში მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ ბატონმა კოკამ რაღაცა სულ სხვა მიმართულებით გაგვახედა. იმიტომ რომ იყო რაღაცნაირი აკადემიაში რაღაცა აი ასე ვთქვათ არსებული დოგმები, ну ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ну რაღაცა წესის და მიხედვით მიყვებოდით ხო ყველანი, მაგრამ აი ბატონ კოკას ქონდა რაღაცა ესეთი უნარი და მაშინ თვითონაც იყო დაინტერესებული აი ძალიან ისეთი ჰიპერრეალისტური მხატვრობით და ჩვენც რაღაცა აი ამის გამო ძალიან ინტენსიურად გვამუშავებდა. თვითონ ძალიან სერიოზული ბაზა ჰქონდა, ძალიან კარგი მხატვარი იყო ბატონი კოკა. ამას ხა არ ვიცი ხა მისი ნამუშევრები რამდენად ხა ისეთი პოპულარულია, მაგრამ ну აი ეს ხატვა იცოდა ძალიან კარგი. და ჩვენც გვაიძულებდა რომ აი ეს გვეხატა, მაგალითად დააგდებდა ესე დაკუჭო ქაღალდს და აი დახატეთ და ეს ყველაფერი უნდა გაგვეკეთებინა და უშოთ ძალიან რეალისტურად, აი მოდელი, დრაპირება, ყველაფერი. აი ამ მიმართულებით რო წავედით და მაშინ აი ეს ახლა პასტოზური მხატვრობა და რაღაცნაირ საფუძვლებში ჩაგვახედა უფრო, იმიტომ რომ ის ლამაზი ზედაპირი დაუშვათ, რომელსაც ჩვენი ასე ვთქვათ კურსელები სხვაგან აკეთებდნენ, რაღაცნაირად ჩემთვის პირადად იყო მოკლებული ბაზას, იმიტომ რომ ესეთი ლამაზი ზედაპირის გაკეთება, ნუ როდესაც მთელ აქცენტს აკეთებ თვითონ საღებავის, ასე ვთქვათ, ფაქტურაზე და კორპუსულობაზე და აი ფერის, ასე ვთქვათ, თამაშზე, უკვე ის, რასაც კოკა გვასწავლიდა, რომ აი ეს დაცემული ჭრილებით და ეს ყველაფერი თავიდან ბოლომდე რომ უნდა, ასე ვთქვათ, მოწესრიგებული ყოფილიყო, აი ტონალური გადასვლებით რაღაცენ ძალიან სერიოზულად აქცევდა ამას ყურადღებას, რომ ყველაფერს უნდა ქონო და თავისი გარშემო სამყარო, ყველაფერი უნდა ყოფილიყო თავის ადგილას, ფაქტურა, ნუ მოკლედ. Ну, შეგრესეული უფრო და ასე. აი ну, თვათ ჰიპერრეალიზმისკენ არ მივდიოდით, მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში ის კლასიკური მეთოდები, რაღაცა სამფენოვანი ფერწერა, ლისირება, რაღაც ეს ყოველფერი, ну, ნორმა იყო ჩვენ სახელოსნოში, ყველა მეტნაკლებად ასე აკეთებდა. თქვენ იტალიაშიც გაიარეთ სტაჟირება რამდენადაც? უ, ეს იყო აი სწორედ ის 90-იანი წლები, როდესაც აა ყველა მე რაღაცნაირად თავისთავად უშველა, ხო, რაღაცნაირად ცდილობდით რაღაც წავსულიყავით. იტალიაში რა ვიცი, იტალია ჩემთვის იყო ძალიან, როგორც ახლა ვხვდები, ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი. ეს მოხდა სრულიად შემთხვევით. საქართველოში, ასე ვთქვათ, მანამდე საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული მოღვაწეობდა ესეთი ქართველოლოგი ლუიჯი მაგაროტო. და ну, მე რაღაც გამოფენა მქონდა, აი წარმოუდგენელია, მაგრამ რაღაცა პატარა გამოფენა მქონდა მაშინ ბერლინში. და ну, აი 91 წელი იყო, 91-92. ძალიან ისეთ პატარა, ძალიან ناسესხები ფული წავედი და რაღაცა ჩავიტანეთ ეს ნამუშევრები და მოკლედ უკან რო ბრუნდებოდით გზაში აეროპორტში შეხვდა ლუიჯი და რაღაცნაირად როგორ გითხრათ აი თვითონ გამოთქვა სურვილი რომ აი ესეთი სტაჟირების ფორმა გვაქოდა ხომ არ
ან ფაქტურად ლუიჯი მაგაროტოს მიწვევით მომიწია მე იტალიაში წასვლა. სრულიად წარმოუდგენელი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ არანაირი და უშუალოდ მე ასე ვთქვათ კავშირები ისეთი არ მქონდა იმ პერიოდში ყოველ შემთხვევაში, რომ ვინმე სა ესეთი მოწვევა გაეკეთებინა და აი ეს ლუიჯის შემოთავაზება იყო სრულად მოულოდნელი და ნუ ბუნებრივი ახლა დავთანხმდი. და ნუ რაღაცნაირად ბევრი ვიწვალე, რომ ავსულიყავი, ნუ ჩავახციე ბოლო-ბოლო იქ როგორც იქნა და ჩემ და საბედნიეროდ ახლა ძალიან ისე კარგად შემხვდნენ მაქსიმალური ასე ვთქვათ კომფორტი რაც კი შეიძლებაოდა ხა ეგ სტუდენტს ქონოდა. ნუ მეტნაკლებად ყველას ერთნაირი პირობები აქვს იქ. შენ გაცვლით ახარ, გაცვლითი პროგრამით ხარ ჩასულიო, სტუდენტი ხარ იქაური თუ რაღაცა ესეთი სტაჟირებით ჩადიხარ, ყველა მეტნაკლებად ერთნაირად არის და ეს აისახა შემდგომ თქვენს შემოქმედებაზე. შემოქმედებაში როგორ გითხათ, იცი, ეს არაისახა პირდაპირი გაგებით. პირდაპირი გაგებით არასოდეს მე ჩემი მხატვრობა არასოდეს არ უკავშირდებოდა რაღაც გარშემო ყოფ მოვლენებს. ეს შეიძლება დაასახულიყო დაუშვათ აი განწყობაზე, რაღაცნაირად აი გუნება განწყობილებაზე და თვითონ აი ამ ნამუშევრების შესრულების რაღაცა ნიუანსები ალბათ ისა, მაგრამ ის რომ აი იმპრესიონისტული დამოკიდებულება მე არასოდეს არ მქონია. აი სულ ყოველთვის მქონდა რაღაც უფრო ისეთ მაძიებელი მხატვრის რაღაცა მეცნიერები რო არიან რაღაცას რო ასე ვთქვათ ერთი ნამუშევრიდან მეორე ნამუშევარზე რო გადადიხარ რაღაც ესე რაღაცა იქ რო იპოვი რაღაც ტექნიკურ რაღაცას და აი ესე თორე ისე პეიზაჟებიც კი ძალიან ცოტა მაგ გაკეთებული, იმიტომ რომ ეს გარე სამყარო ჩემთვის არ იყო საინტერესო და მომხიბლავ თვითონ ხატრობა ჩემს ხოლს იყო აი ამ სამყაროდან წასვლის და აი არ შეხების საშუალება, რომ რაღაცნაირად ამას ამოფარებოდი და რეალურ სამყაროსთან მაინდამაინც დიდი კონტაქტი სურვილი არ მქონია და რაღაცნაირად გვარი თავშესაფარი იყო და ამიტომ აი ეს ახდენს ალბათ ზეგავლენას როგორც პიროვნებაზე, როგორც ადამიანზე, აი ესეთი ნიუანსები და შემდგომში ბუნებრივია შენს მხატვრობას უფრო სხვა, ასე ვთქვათ, კატეგორიებით აფასებ, ხო? აი, რასაც გააკეთებ, მე იმის მიმართ პრეტენზიები ხო გიჩნდება ადამიანს, არა და რაც უფრო შინაგანად რაღაცნაირად მეტი ამბიცია გაქვს, ალბათ ამ ნამუშევარსაც უფრო მეტ ამბიციას და მეტი დაუკმაყოფილებლობის გრძნობა გაქვს, რომ იცი რა, ეს არ არის. ეს რაღაცნაირად ისეთი როგორ თქვა რა ლოგიკურად გამომდინარეობს ერთი მეორედან, იმიტომ რომ შენ თუ შინაგანად ესეთი პრიმიტიული დამოკიდებულება გაქვს ყველაფრისადმი, ხო, შესაბამისად ნამუშევარიც ალბათ რაღაცა პრიმიტიულისკენ წავა და უფრო ნაკლები მოთხოვნა გექნება ნამუშევრისადმი და ნუ სასურველია რომ ალბათ უფრო ესეთი კაცრი კრიტერიუმებით შეაფასო და მეტი მოთხოვნა წაუყენო ნამუშევარს. აი ძალიან აქტიური ფილოსოფიით არის თქვენი ნამუშევრების შექმნა, ციზაკების გამყიდველი, ადამი და ევა, მობანავე ამ ნამუშევრებზეც რომ მოგიყვეთ, როგორ შეიქმნა ციზაკების გამყიდველს. ეს იცით რა არის? აი ეს არის რაღაც ესეთი ეროტიკული ციკლიდან არის. მე მქონდა რაღაცა, იცით რა, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? აი ხო აქ აბანოთუბანში ვართ ჩვენ და აი კალიევის ბაღი რო არის ახლა, რო ქვია ალიევის ბაღი, მან იყო კლუბი ფიროსმანი. ეს კლუბი ფიროსმანი თავის დროზე იყო მხატვრების კლუბი და საკმაოდ ისეთ ინტენსიური საგამოფენო, ინტენსიურ საგამოფენო მოღვაწეობას ეწეოდნენ. ახლა არ ვიცი რამდენად დაიწერება ოდესმე ეს ისტორია, მაგრამ პირველი ეროტიკული ნახატის გამოფენა გააკეთეს აი ამ კლუბის მესვეურებმა. მიშა იაშვილი იყო ამ კლუბის, ასე ვთქვათ, ნუ პრეზიდენტი, მე მგონი აღარ მახსოვს ზუსტი რეგალია, მაგრამ ეს კლუბი იყო, პრეზიდენტი ყავდა. იქ მხატვრები, რომლებიც მასთან ერთად მოღვაწეობდნენ, სიმართლე გითხრა, არ მახსოვს მე მათი ვინაობა, სახელები და გვარები, მაგრამ ნუ მიშა იაშვილთან ძალიან მეგობრობდი და ნუ მიშას თაოსნობით კეთდებოდა ეს ყველაფერი. და მათ გააკეთეს პირველი გამოფენა ეროტიკული ნახატის. საქართველოში ეს იყო პირველი. მე მგონი მე არც გაკეთებულა რაღაც ამდაგვარი. Ну, машин მე შევეცადე, რომ აი არ წავსულიყავი შორს ჩემი, ასე ვთქვათ, სტილიდან და რაღაც ერთგვარი ისეთი საინტერესო რაღაცნაირი ნამუშევარი გამოვიდა, რაღაც ეკლექტური ცოტა, მაგრამ ну არსებობს დღემდე ეს ნამუშევარი და შეიძლება ნახვა. ხო და
იქიდან გამომდინარე რაღაცნაირად აი ბიძგი მომცა და რაღაც ეროტიკული ასე ვთქვათ ნახატების ნამუშევრები. ან სერიები ქონდათ უფრო რა ქვია, ну რაღაცა ესეთი ну серия ალბათ. ალბათ ყველაზე ესეთ შესაბამისობა უფრო სერიასთან. ა ბოლო თემასაც შევეხები ბატონ დავით და მეც აღარ შეგაწუხებთ. თქვენ სპექტაკლებიც გაქვთ გაფორმებული, რამდენიც ვიცი. ერთი. ანუ ერთი. როგორ მიხვედით? აი ეს ნამუშევრები, რომლებიც აი ფლუორესცენტული საღებავით გაკეთდა. ეგეც ერთგვარი თვითონ ფლუორესცენტული საღებავის გამოყენება, ძალიან პრიმიტიული, ძალიან შეიძლება გულუბრყვილო ქმედება იყო, მაგრამ იყო ერთგვარი პროტესტი იმ პერიოდისთვის, იმიტომ რომ მაშინ გვეგონა ეს საღებავი, ფლუორესცენტული საღებავი მაშინ ძალიან ბევრი იყიდებოდა. ესეთ პატარა ტიუბიკებში იყო და ძალიან მომხიბლავი ის ქონდა რა, გამა რაღაცა ძალიან მანათობელი. და მეუბნებოდნენ სულ რომ ეს ბავშვის გუაშია, ამით ხატვა როგორ შეიძლება და არ შეიძლება. ხა ვიმეუბნებოდა არა აქ ამას მნიშვნელობა. და მე პროტესტის გამო ავიღე და ძალიან დიდი რაოდენობით ვიყიდე ეს საღებავი. და იმითი დავიწყე პირდაპირ ამ ჭუბიკებით აი ამ ნამუშევრების კეთება. და ну ერთი 6 ნამუშევარი რომელიც გაკეთდა მაშინ ამ ფლუორესცენტული საღებავით, ეხა ყველა კლუბში სადაც არ შეხო, ყველგან არის გამოყენებული, მაგრამ მაშინ ну ეს იყო ну სულეთ ახალი და ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად მნიშვნელოვანია. მე ბლეკლაითზე რო მიანათებ ამას, ეს ანათებს სრულ სიგნალში. და ეს პირველად რო განათდა ანუ სიგნალში, როდესაც ეს ნამუშევრები შევიდა და ბლეკლაითზე გავანათეთ, აქ გაჩნდა ძალიან ბევრი უკვე იდეა იმ მომენტისთვის. ძალიან მომინდა რომ გამეკეთებინა აი ეს ყველაფერი მოძრაობაში დამენახა. ანუ ეს ნამუშევრები წარმოიდგინეთ ახლა სიგნალში. ეხლა კი არის უკვე რამოდენიმე ისიც არის. დასავლეთშიც გააკეთეს უკვე იმ პერიოდშივე გაჩნდა სადღაც 90-იანების დასაწყისში. ეგეთი რაღაცეები. მაგრამ ეხლა ძალიან ხშირი არის უკვე. მაგრამ იმდენად რაღაცნაირი ესეთია, იცით, მანათობელი და ეფექტური, რომ შეიძლება უკვე ეს პუბლიკა რაღაცნაირად მოყირჭებული აქვს და ესეთი ინტენსივობით აღარ არის. ხო და მაშინ ეს რო გავაკეთეთ, ძალიან დიდხანს ვეძებდი რეჟისორს, რომ იქნებ ვინმე დავაინტერესო მეთქი, მაგრამ რაღაც არავინ არ გამომეხმაურა, არავინ არ მოინდომა. და მერე ნუ დავანებე თავი, ვთხოვე ერთს, ვთხოვე მეორეს. მერე შემთხვევით აი კლუბი სარდაფი იყო და იქ მოკლედ კახას რო უთხარი ეს ამბები, უფრო უთხარი, აი რაღაცა იქნებ გააკეთოთ ერთად და შევთავაზე, ნუ აი ეს მინდა გავაკეთო, ნუ დამთანხმდა. და ნუ აი ეს იყო ჩემი ასე ვთქვათ სპექტაკლის გაფორმება. ეხა თვითონ ამ სპექტაკლს რაღაცნაირად ესეთი ცოტა ის ქონდა რა. რაღაც ბოროტისულებიც იყვნენ, კახასის იყო ქორეოგრაფია და სიუჟეტი თვითონ ბაკურაძემ გააკეთა. და იქ რაღაცა ორი სამყარო დაეჯახა. ხა ჩემთვისაც იცით, ეს ბლეკლაითზე წარმოიდგინეთ, ჩვეულებრივი ნამუშევარი, ხო? აი ჩვენ ვინც რაღაცა ამ წერტ ან ხატავთ, ხო? ამას მზის ხივმა თუ არ დაანათა რაღაცნაირად, თუ მზე არ მოხვდა, რა ჩვენ ხო ვერ დავინახავთ ამას ვერასოდეს. ანუ ეს ჩვენი ნამუშევრები პირდაპირ პროპორციული არის მზის ენერგიასთან და ყოველ შემთხვევაში აი იმ ნათელთან, რომელიც რაღაცა კოსმოსიდან მოდის, ხო? და აქ წარმოიდგინეთ, რომ სრულ სიბნელეში რაღაცნაირად ხელოვნური განათებით, აი იმ ფლუორესცენტული განათებით ნათდება მხოლოდ რაღაცა ნაწილი, რომელიც არის ფლუორესცენტული. ანუ ფაქტიურად ეს არის სამყარო მზის გარეშე. და აი ამ ნუ შეიძლება ეს ძალიან ესეთი შინაზარდი რაღაცნაირი მისტიკური დაკვირვებებია, მაგრამ ნუ გვეპატიება ხა ჩვენ ხატრები ვართ ხო და რაღაცა სამყაროს ვქნით. აი ეს სამყარო, რომელიც სულ სხვა ასე ვთქვათ ხელოვნურ განათებაზე იქმნებოდა, რაღაცნაირი სხვაგან ზომილების თითქმის იმას ქმნიდა ეფექტს. და მაშინ, როდესაც ჩვენ ვცადეთ ამ სპექტაკლის გაკეთება, კარგად გამოვიდა. Ну, რაღაცნაირი საინტერესო იყო, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ერთი სამყაროდან მეორე სამყაროში გადასვლის ეს ეფექტი, ну, ძალიან ხალისობდი ყოველ შემთხვევაში მაშინ ამაზე. იმიტომ რომ როდესაც ჩვეულებრივი განათება იყო ეს კოსტიუმები, რომლებიც გავაკეთე, მაშინ ჩვეულებრივი კოსტიუმი იყო, მაგრამ როგორც კი ეს ჩაბნელდებოდა და აინთებოდა ის მეორე ამ კოსტიუმებზე დამონტაჟებული აი ეს ფლუორესცენტული ნაწილები, არა, ის ქრებოდა ყველაფერი და ეს ფლუორესცენტული ასე ვქოთ კონტური იყო, რაღაცა დეკორატიული ნაწილი იყო, ესენი რჩებოდა ამ სიბნელეში და აი სულ სხვა
სამყაროს ილუზიას ქმნიდი. დიდი მადლობა, ასეთ საინტერესო არაფრის მადლობა რომ მესტუმრეთ ინფორმაციის მოწოდებისთვის. თქვენ ყოველდით გადაცემას არტემი, ჩვენი სტუმარი იყო მხატვარი დავით ალექსიძე. მე გემშვიდობებით მომავალ გადაცემამდე.